ას ლაპარაკობენ რომ ეს კატალიზატორის თემა არის ყველაზე პრობლემური. ეგ ყველას თითქმის მოხსნილია. ჩემიც არის მოხსნილი, თვითონ ჩამოვარდა. შიგნით. ჯერ არავინ არაფერი არის, როგორ იქნება. Vișa, că 80% ძველი მანქანები ვისაც არ აქვს კატალიზატორი. Კატალიზატორი საბჭოთა მანქანებს არც არავის არ ექონია, არასოდეს არ ექონია. ეგ შემოვიდა საზღვარგარეთიდან, ხო? ახლა ეს თუ იქ არის და აქ ჩამოვიდა და აქ არ აქვს, რაკნას ახლა. საერთოდ საქართველოში არის ეგეთი რა ქარხანა არაბი, რომ შეიძლება მძღოლმა და დააყენოს? არ არის, აბა რაკნას. უნდა იყიდოს იმპორტული. ხო, სად არის მერე? არის სადმე, იყიდება სადმე. არ იყიდება. Cu ai mancanat cu ora, cu catalizatorul problem. Ara pe real, ce mancanat sa afs catalizator. Catalizator, ia, că nu am asa, arța, ca mă gândul de asta, de arța mă gândul de asta. Ara, im catalizator, ca n-a hleba girpe. Otchmus de ciud mețleiani, aki de vime ore, co? Ciud mețleiani, ca mă lupa, și conda ca n-a hlesi iz detali. Cu iz ce iz rut, ozda iz maune ca mă rabol, cu iar ga mă ușo, zar ga ibu cu es, aia, și cum ar tali, ara. Aia mi-e șețul, da, ghici de pat, tu uiți. Nu, arvici, e clar, rogur ce se ne amboben, me arvici, e clar. Nu, ყველა მოდელს თავისი აქვს, ხო? ხო და ეს რომელიმე კომპანია შემოიტანს ალბათ. არ იყიდება ჩემო კარგო, იმიტომ არ იყიდება, რომ გეტყვით ახლა რა ხდება. იგივე ელიავას ბაზრობებზე, ისანის ბაზრობებზე, სადაც ეს ფაშლი ავტომობილის ნაწილები იყიდება, ხო? ზოგი შეგნებულად მიდის და იღებს ამას და აბარებს. ის ფული გამოართოს. Imas ara interesebs ik mere is mavne gamorabul ko moçamla saresuras. Aha, tek datvalebo unda ipos, mare iset kveqnebshi rogorts ai normaluli kveqnebia da es ko kveqana sakartvelo ari normaluli kveqana. Arari, ar shemdgari kveqana da ar shemdgari kveqanashi ra dros tek datvalebs da ra dros euro standardebsia laparak. Teknikuli datvalereba autsilebelia. Es autsilebloba zamoa. Celulțați ertel, nebisme, s-a transformat, s-a șoleba, mes, unde ga aer, s-a spus. Auram, tu crezi, ar mai bine, tehla, ce e încă e cu 80% s-a automobil transport, muzele bule, e parc. Am izgana hleba, s-a mai bine, tam fel de cirte. Marto ima ziara, s-a mai bine, s-a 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 bine, s როგორი წამდება ხა? ჩვენ ამას არ ვაქცევთ დღეს ყურადღებას, რატო? იმიტომ რომ ყველა იმაზეა დაასული განსაკუთრებით ტაქსები, რომ რაღაცა იშოვნოს და წაიღოს არში. იმას ის ჰაერი იწამდება, არ იწამდება თუ რა ხდება, ეგ არ აინტერესებს ამეთავს. ეს არის ძალიან ნელი სიკვდილი, ძალიან ნელი. იმიტომ რომ იწამლება ეს ყველაფერი. და თითქმის ეხლა აი ამ შენებლობის ბუმზა, ხო? შენდება ახლა რაღაც ახალი კორპუსები, ახალი მშენებლობები რაღაც. იჩეხება ეს წონარგავები. ამას პლუს ემატება ამათი გამონაბოლქვი. აი რა შეიძლება თქვენ ამ ტექდათვალიერების თემას? თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა, საჭიროა თუ არა ეს? რა თქმა უნდა, საჭიროა, მაგრამ რატო? ოჭყობში იყოს ყველა მანქანა ნორმალურად, რომ კლიენტის დაზღვეული იყოს. შენ დაზღვეული იქნება. საჭიროა, მაგრამ თახებთან არის. წინ თახა არ გადაიხადოს ძროლმა. Program. Kalakshi tu gvida ert esregi ipes bankanas normalun na ipes. Tes datoreva tselca chertkhela khdeba saertots. Ya. Unagena satelare qolaze bevri. Ve shezlos khalkum gada.